დილამ შვიდობისა, დილამ შვიდობისა. მოგესალმებით, მოგესალმებით მარიკა. მოკლედ მე ჯერ ვაპირებდი რომ ზოგადი მისალმებით დამეწყო, მაგრამ ეგრევე თქვენთან მისალმება გამომივიდა და რომ მიპასუხეთ ცოტა დავიბენი, მაგრამ გამეხარდა რომ ზოგადად ხო პასუხი არ მესმის ხოლმე, როცა ვინმეს ვესალმები აქ და თქვენ ეს ჩემი განწყობა კიდევ უფრო გააფერადეთ. მოკლედ ჩვენ ვამბობდით ცოტა ხნის წინ, უბრალოდ მაშინ ვერ მოახერხეთ თქვენთან დაკავშირება, რომ მარიკა არევაძე გვეყოლება თქო და გვეტყვის დღევანდელ ეთერში რა გველის, რა თემა, ვინ არიან სტუმრები და ასე შემდეგ. ასე რომ რა ხდება დღეს ადვოკატის საათში? დღეს ადვოკატის საათს დაუთმობთ ადვოკატებზე თემას, კონკრეტულად ეთიკის კომისიის საქმიანობაზე, ეთიკის კოდექსზე, რომელიც ადვოკატებზე ვრცელდება, რა პროცედურებს მოიცავს, ვინ შეიძლება პრეტენზია გაუწეს ან საჩივრით მიმართოს ეთიკის კომისიას, შემდგომ როგორ განიხილება, რა ეტაპებს გადის საჩივარი და რა სანქციები შეიძლება იქნას გამოყენებული, ასევე ვისაუბრებთ სტატისტიკაზე. რა სტატისტიკა ამჟამად, როგორც თვითონ შიგნით ეთიკის კომისიაში, ასევე უზენაეს სასამართლოში, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებები ვიცით, რომ საჩივრდება უზენაეს სასამართლოში. და სტუმრები ვინ არიან? სტუმრები იქნებიან ეთიკის კომისიის წევრი და ასევე ეთიკის კომისიის აპარატის უფროსი იურისტი. ძალიან ივანო ტიაშვილი და თამარ ხუბულური. აჰა, გასაგებია. მოკლედ წარმატებას გისურვებთ დღევანდელ ეთერშიც და ზოგადად როგორც ჩვენს ასე ჩვენ ურთიერთობის ფორმატში, ასევე თქვენს საქმიანობაშიც. მოკლედ კარგი დღე მისურვებია და ყველას მოუწოდებ გისმინონ დღეს ადვოკატის საათის განმავლობაში.